ამუშებას ვიწყებთ მარტო ხელა დების ისტორიით, რომლებიც ხელისუფლების დახმარებას წლებია უშედეგოდ სთხოვენ. ხელვაჩაურში სოფელ მარადიჩი მცხოვრები ორივე და სპეციალური საჭიროების მქონია. ბედინაძეებს დამოუკიდებლად გადაადგილება არ შეუძლიათ. მათ ყოველდღიურ ყოფას დანგრევის პირას მყოფი სახლი ამძიმებს. ამ ყველაფერს კი საცხოვრებელთან მისასვლელი ამორტიზებული გზაც ემატება, რის გამოც ოჯახში მისვლა სასწრაფო დახმარების მანქანაც ვერ ახერხებს. მარტო ხელა დების პრობლემები თეო ფუტკარაძემ მოისმინა. Ჟურნალისტებს დავნიან, სიმართლე მწარე რომ არის. წარე, ჟურნალისტ ხეგება კი არ უნდა ხალხს და გაჭირებულს დაეხმარონ. ნაიმე ბედინაძე ხელისუფლების უმოქმედობასა და გულგრილობაში ადანაშაულებს. ცივი და სუსხიანი ამინდების დაწყებასთან ერთად ოჯახში გათბობის პრობლემა შეექმნათ. მარტოხელა დები მერიისგან შეშით უზრუნველყოფას ითხოვენ. ეს მომიტანეს ახლა არჩევნებაზე, რომ ამი ჩიჩა მიტანო. შიშაძე ვრეკა ყოველ დღე. ხვალე და არ არის შიშა. საწევდე და რით გავთვე. დები ბედინაძეების პრობლემა ამით არ სრულდება. ორი სპეციალური საჭიროების მქონე ქალი ამორტიზებულ სახლში ცხოვრობს. საცხოვრებელი გეოლოგებმა გასულ წელს შეისწავლეს. დასკვნაში წერია, რომ შენობა ხანდაზმულია, რის გამოც საძირკველისა და საყრდენი კედლების გამაგრებას საჭიროებს. დები მუდმივად ღია ცისქვეშ დარჩენის შიში ცხოვრობენ. მე ჯანთანად რომ ვიყო, არის შევაწუხებდი, მაგრამ ეს თავრობა რომ ოცნება, მარტო დაპირებაში არიან. რატონა ვიყო სიცივეში, 21 საუკუნეში, 2012 წლიდან მათვალთლებდი ხმა, პირდენ დაპირება არა. დების შემოსავალი 100 ლარიანი სოციალური დახმარება და ჯანმრთელობის 250 ლარიანი პენსია. მედიკამენტების სიძვირის გამო თანხა წამლების შესაძენადაც არ ყოფნით, რის გამოც ხშირად საკვების ყიდვას ვერ ახერხებენ და მეზობლების იმედად რჩებიან. ხასან კახაბერიძეს ვთხოვე, 2020 წელს განცხადება გავატანე, რომ სახლი მაქვს ავარიულ მდგომარეობაში და მან არ მიიტანა ის განცხადება. მეზობელს გავატანა, იმან მიიტანა და ისინი ამუდენ აგერა გეოლოგებმა და ეს გადააიღეს. აგერ ხედავთ, რომ სახლი ავარიულ მდგომარეობაშია. შეშა მოვთხოვე ხასანას, ხელმოჩევს გამგებასო არაქთან ხავამ დაგეხმარონო. ტრაქტორი მოთხოვე ზოგ და გზა გააკეთონო, ეტლის მოსეო და გეიყვანო ჰაერზე. ციხეში ხომ არ იყო სახლში, ციხეში. არ ყავსო ტრაქტორი. აბა რა ყავს გამგეობას ერთი მითხარით. ფული არ მითხო, ერთი ტრაქტორი და შიშაც მითხოვდა. ისიც არა, წამლები მევყიდულო. დებს დამოუკიდებლად გადაადგილებაც არ შეუძლიათ. ერთ-ერთს ახალი ეტლი ესაჭიროება. ძველი იმდენად ამორტიზებულია, რომ სპეციალური საჭიროების მქონეს მისი გამოყენება უჭირს. მათ სახლთან მისასვლელი გზა იმდენად ამორტიზებულია, რომ ეტლით მოსიარულეს სახლს იქეთ გასვლა არ შეუძლია. ხშირად მათთან სასწრაფო დახმარების მანქანაც ვერ მიდის. კალიასკას ვივარ, ამაზეც კალიასკასაც ეხვეძე, არა არ მოაქვა. ემდემ დაძველდა, გაწყდება მე, გაჩეჩდება მე რაზი დავდე. სასწრაფო დურეკე, ამოვდა, ვერ გამერა, ხიდი გაწყვეტილია, ხელი არ ვარგა, ანა მოვდეს, აი მამდე მოვდები ვაშინ. ხელვაჩაურის მერიაში მარტოხელა დების მდგომარეობის შესახებ იციან. აქ ამბობენ, რომ სათბობი მასალით უზრუნველყოფას სავარაუდოდ წლის ბოლომდე მოუგვარებენ. რაც შეეხება გეოლოგიურ დასკვნასა და გზის პრობლემას, უწყებაში ასეგ უპასუხობენ. აღნიშნული როგორც ასეთი პროგრამა მუნიციპალიტეტში არ არსებობს სიძველიდან გამომდინარე. მოგეხსენებათ, არის სტიქიურ ზონაში მცხოვრები და სტიქიის შედეგად დაზარალებული მოსახლეობისათვის დახმარება, სადაც არაერთმა ოჯახმა ისარგებლა. მოხდება თუ არა გამონაკლისის დაშვება იმის გამო, რომ ისინი არიან მარტოხელების შეზღუდული შესაძლებლობის მქონეები? დღის განმავლობაში ალბათ შემოდის ათეულობით. გამონაკლისი შესაძლებელია, მაგრამ გამონაკლისიდან გამომდინარე ეს გადავა ყველანაირ ზღვარს. აი, გზასთან მიმართებაში მე მესმის ეს პრობლემა, მაგრამ ყველაწლიურად პერიოდულად ხდება აღნიშნული საგზაო ინფრასტრუქტურის მოწესრიგება. Ну, სავარაუდოდ, მაგ თითქმის ამოიწურა კერნაც სოფლებში აღნიშნული ლოკაციები და აუცილებლად მომავალი წლის ბიუჯეტით უზრუნველყოფთ. რაც შეეხება ეტლით უზრუნველყოფას, აჭარის ჯანდაცვის სამინისტროში გვითხრეს, რომ მოქალაქე აიშე ბედინაძემ სამინისტროს განცხადებით უნდა მიმართოს. ამის შემდეგ მას პროგრამის შეზღუდული შესაძლებლობის მქონე და ხანდაზმულ პირთა გადაადგილების საშუალებით უზრუნველყოფის ფარგლებში შესაბამისი დახმარება გაეწევა.